ამერიკელებს აინტერესებთ, რომ ისინი აკონტროლებდნენ აი ამ შუა კორიდორის მნიშვნელოვან ელემენტებს. და აი ეს ტრამპის გზა, რაც არის სომხეთ-აზერბაიჯანის შეთანხმების შედეგი და თურქეთთან დაკავშირება და მერე შავ ზღვაზე გადატანა და მერე რუმინეთთან დაკავშირება, სწორედ ამაში მდგომარეობს. ანუ ტრამპის გზის ამოცანა არის აი ამ ეგრეთ წოდებულ შუა კორიდორზე ეს მონაკვეთი, კავკასია და შავი ზღვის ნაწილი გაკონტროლებული იქნას ამერიკის მიერ. ამ პროცესში ჩვენი როლი შეიძლებოდა ყოფილიყო მნიშვნელოვანი თუ რაღაცას გააკეთებდნენ ქართველები. ეხლა ქართველებში ვის ვგულისხმობ? კაი, ქოცები ამას არ გააკეთებენ, იმიტომ რომ რუსებს არ უნდათ რომ ეს გააკეთონ ქოცებმა.